ამისთვის კიდე კიდევ სამი სერიოზული კვლევაები ექსპერტების მიერ ჩატარებული საზოგადოების გამოკითხვის შედეგად მიღებული რა არის პრიორიტეტები, რა პრიორიტეტში რა უნდა გაკეთდეს. ეს არის მიგრაციის კონტროლის კომისიის ცენტრალური პოვრებისთვის დათვალისწინებული არის თანხა, უბრალოდ ჩვენ შენობა არა გვაქვს, ამ შენობას მოვიძიებთ უახლოს ხანში და ეს პროექტი განხორციელდება და სხვათაშორის ვიღაცა უპოვარია, ვიღაცას კონცერტი უნდა, ესე რომ ერთი და იგივე აზრი იყო მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალების პერიოდში, დღეს აღარ არის ეს, რითო ყველას აზრი უნდა გავითვალისწინოთ. ამიტომ არის ეს თანხა დღეს არ მოძიებული, ეს თანხა გათვალისწინებული კომანდამდე ძალიან დიდი მოთხოვნა ახალგაზრდობისა რომ ეს კონცერტი საახალწლო იყოს სერიოზული და დამანჯერებელი ისეთი როგორც მითხოვს დღეს დღევანდელი ახალგაზრდობა და შესაბამისად ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს უპირობის საკითხიც არ არის ეს ღია დატოვილი უბრალოდ ჩვენ შენობა რომელიც ხდებოდა უპოვართა სასადილო და ხორციელდებოდა ეს პროექტი დღესდღეობით მიიღო ბურზონი გადაეცა კერძო პირს იმიტომ რომ მისი მემკვიდრეობა ყოფილა და მოსაძებნი გვაქვს ახალი შენობა. როცა ჩვენ გვექნება ახალი შენობა, არ იქნება პრობლემა ამ პროექტის განხორციელებაში. და მანამდე რა ეშველებათ ამ გაჭირებულად ამ მანამდე ეს ხალხი ჩვენ სხვადასხვა პროექტები კიდე გვაქვს სოციალურ დაუცველებს და უპირობებს აგერ ჩვენ ალბათ მოისმინეთ, ვაკეთებთ კიდეთ კარვებს რომ მის ქუჩაში დარჩენილი მოსახლეობა თავი შეაფაროს და მათი ქვებაც არის აქ ჩადებული და გათბობა და ამასთანავე ეპარქიას აქვს ყოველდღურად 300 კაცს ყვებავს სასადილო ჩვენ უბრალოდ მიზნობრივი პროექტით არ შეგვიძლია შეუერთეთ ამას ამიტომ ვეძებთ საკუთარი შენობა რომ მოძებნოთ და მოხდეს იქ ამ პროექტის განხორციელება. დაახლოებით როდეს მოხდება ამ შენობის? უახლოეს ხანში უკვე ამ თემაზე ვმუშაობ და როგორც კი ამ შენობას მოძებნით მოხდება მისი რეაბილიტაცია, რომ მოხდეს ჩვენ არა მოხარცეთ შენობა ისეთი, რომ ხელშემოების გარეშე შეიძლება მოდეს რაიმე იქ სამუშაოების ან პროექტის განხორციელება. ამიტომ ამისთვისაც მცირე დრო საჭირო არის და შემდგომ მოხდება უკვე ამ პროექტის განხორციელება.